რას დავბედით, იმაზეც ვაკეთებ და იმაზე მოკლედ დროში. შეიძლება მართლაც ევროპაც გავავოცოთ. Поздравляю весь личный состав. კარგი მანევრია ძალიან. დიაბოლობაში გადაცემდა. ეკლესიას არ მოსწონს აბორტები. ახალმა პატრიარქმაც ამით დაიწყო. ჰუმანისტებისა და ათეისტების გასაგონად ახლა. ეკლესიას არ შეიძლება მოსწონდეს აბორტები. ეკლესია ნებისმიერი დიახაც უნდა ეწინააღმდეგებოდეს აბორტებს. მისი შინაგანი კოდია ეს და არაფერი გასაკვირი ამაში არ არის. მაგრამ განსხვავება ინტერპრეტაციით იწყება. შიო მესამეს ინტერპრეტაციით. ციტატა: თუ ოჯახში ეს ცოდვა ტრიალებს, ოჯახი განწირულია. თუ ოჯახში ტრიალებს ძიმე ცოდვა, ისეთი როგორიც არის აბორტი მაგალითად. მაშინ რა თქმა უნდა ასეთ საფუძველზე ვერანაირ ბედნიერებას ვერ ააშენებს ოჯახი. და განწირულია ასეთი ოჯახი. და პირიქით, სადაც 2 თუ 3 წელიწადში ერთხელ იბადება ბავშვი, ეს ღვთისგან მოვლენილი ანგელოზი, იქ არის ბედნიერება. არ ვაპირებ საღვთო სიტყვა ვასწავლო ვინმეს, მაგრამ აბორტი მკვლელობაა. მკვლელს კი ქრისტიანობაში აქვს ცოდვის გამოსყიდვის შანსი. აქვს. მაგრამ განწირულად მოხსენიება 1000-ობით, 10000-ობით ქალსა და კაცს რადიკალურად არასწორ და არაჰუმანურ სიგნალს გაუგზავნის. უგზავნის უკვე. იქ, სადაც საზოგადოებრივ სივრცეში არსებობს შიში, ძალადობა, უსამართლობა, სიღარიბე და მუდმივი დაპირისპირება, ზიანდება არა მხოლოდ ადამიანის შინაგანი სამყარო, არამედ თავად ოჯახური ერთობაც. ამიტომ ოჯახის დაცვა ქრისტიანული გაგებით ნიშნავს არა მხოლოდ ტრადიციის სიტყვიერ აღიარებას, არამედ ისეთი საზოგადოებრივი გარემოს შექმნას, სადაც ადამიანს შეუძლია იცხოვროს ღირსებით, თავისუფლებით, ნდობითა და მშვიდობით, რადგან ოჯახები ხშირად ინგრევა არა მხოლოდ ღირებულებითი კრიზისით, არამედ სოციალური უსამართლობით, ეკონომიკური სიდუხჭირით, ძალადობითა და მუდმივი შიშის ატმოსფეროთიც. როცა ვამბობდით, რომ ილია მეორის წასვლით ისტორიული ეპოქა დასრულდა, აი ამასაც გულისხმობდით. მის სიცოცხლეში სასულიერო პირის მხრიდან პატრიარქის ოპონირება წარმოუდგენელი იყო. ლეგენდას ვერ შეედავებოდი. შიო მუჯირსკი, მიუხედავად იმისა, რომ იმავე წოდებასა და იმავე მიტრას ატარებს, ახლა გაცილებით ძლიერი ოპონირების შეგუება მოუწევს შიგნიდან. აი როგორც ამ შემთხვევაში, ქადაგებიდან რამდენიმე საათში სინოდის წევრმა ღიად არ ახსენა, მაგრამ დააზუსტა ეკლესიის პოზიცია. ეკლესიის კი არა, კონკრეტული პატრიარქის. სხვა გამოჩნდება. მზე კიდევ სხვა. სხვა საკითხზე, სხვა გარემოში. და მე უცებ დავინახავთ, რომ ქართული ეკლესია ცოცხალი ორგანიზმია. ვიღაც ფიქრობს, თანაც ვიღაც სხვანაირად ფიქრობს. ვიღაცას აქვს განსხვავებული შეხედულება პოლიტიკასა და მომავალზე. მე ესე აღმოვაჩენთ, რომ ვიღაცას უკრაინული ტომოსიც უკვე წაუკითხავს 2019 წლიდან როგორღაც. და ვიღაც ემხრობა უკრაინის ეკლესიის აღიარებას. მიუხედავად იმისა, რომ 17 მაისს შიოს თავისი ეპისკოპოსები მაინც და მაინც უკრაინიდან გამოუგზავნა კირილე გუნდიაევმა. ეს ყველაფერი იქნება. ეს ყველაფერი გამოაჩენს, ნათლად გამოაჩენს გამყოფ ხაზებს, შიდა დაჯგუფებებს. ეს ყველაფერი გამოიწვევს ადმინისტრაციული რესურსის მეტ მობილიზებას კონკრეტული იერარქების მხარდასაჭერად. ფული, ჯიპები, ტყეები, მიწები. სადღაც რომელიღაც ეპარქიაში არც ავტომატის სროლა გამორიცხოთ. ეგ ილია მეორის მმართველობაშიც გვინახავს. ეს ყველაფერი უკვე დაანახებს მრევლს, რომ მღვდელი და ეპისკოპოსი მხოლოდ ხელი საკოცნელად არ დაუდგენია გამჩენს და მათ კითხვებზე პასუხის გაცემაც ევალებათ. რაც ყველას არ შეუძლია. მით უმეტეს, ნახევარი საუკუნის შემდეგ, რაც ილია მეორის ავტორიტეტს იყვნენ ამოფარებულნი და ნებისმიერ კითხვას წარბის აწევით პასუხობდნენ, შენ რა პატრიარქს ეურჩევი? ეს პროცესი ტკივილისა და სტრესის გარეშე არ ჩაივლის. ვიღაცას წარმოიდგინეთ, აი იმის გააზრება მოუწევს, რომ ეკლესია და საპატრიარქო ყოველთვის სინონიმები არ არის. რომ შეიძლება ეკლესიის ნაწილად მიგაჩნდეს თავი, მაგრამ არ ეთანხმებოდა ადმინისტრაციული სტრუქტურის ან იერარქიის აზრს რომელიღაც კონკრეტულ საკითხში. სხვა კონფესიებში, სხვა მართლმადიდებელ ეკლესიებშიც კი, რუსულის გარდა, ეს ყოველთვის იცოდნენ და ოდესღაც იცოდნენ საქართველოშიც. ახლა ეს ცოდნა უბრალოდ გასაცოცხლებელია. ახლა ვიღაცას ძველი ეკლესიის წიაღში ახლის პოვნა მოუწევს და ვიღაცამ ღმერთმანქნას იქნებ ღმერთიც იპოვნოს. მართლა აბორტებია თუ არა ქართული ოჯახების მთავარი პრობლემა. მე არ შევედავები შიო მუჯირს, მაგ საქმეს ომბუდსმენს გადავაბარებ. ლევან იოსელიანს ხო ოპოზიციონერებას ან მცირედ მორწმუნეობას ვერ დასწამებთ. და აი ეს კაცი ომბუდსმენად თქვენი სახელდებული, ეს კაცი ამტკიცებს, რომ საქართველოში სოციალურად დაუცველი 380,000 ბავშვია. 380,000. დაუკვირდით ამ რიცხვს.
2025 წელს საქართველოში 841,000 ბავშვია რეგისტრირებული 0-დან 18 წლამდე. 380,000 ადამიანი არის ამის 45.2%. ნახევარზე ოდნავ ნაკლები. გაიგეთ რა ვთქვი. ოფიციალური პროჭორილელების გამოქვეყნებული და გაფილტრული ინფორმაციის თანახმად თითქმის ყოველი მეორე ბავშვი სოციალურად დაუცველია. ანუ შია, სცივა, არ აქვს წდომა ინტერნეტთან. შეიძლება სკოლაში ვერ დადის საერთოდ. სრულყოფილად ვერ ეკონტაქტება მეგობრებს. მოკლედ, ვერ ყალიბდება სრულფასოვან მოქალაქედ. განათლებაზე აღარ მაქვს ლაპარაკი. საქსტატის მონაცემებით გასულ წელს ქვეყანაში 37,867 ბავშვი დაიბადა, რაც წინა წელთან შედარებით 1616-ით ნაკლებია. ანუ დაიბადა 4.2%-ით ნაკლები ბავშვი. არის სხვა სტატისტიკაც, რომელიც რომ გაითვალისწინებინა, შიომუჯერ შეიძლება ქადაგებაში სხვა რაღაცეებიც ელაპარაკა. ეს სტატისტიკაც ოფიციალურია, რომელიც კიდევ უფრო მძიმე საკითხავია. საქართველოში გაზრდილია ჩვილთა სიკვდილიანობა. 2024 წელს 1 წლამდე ასაკის ახალშობილთა სიკვდილიანობა იყო 7.4 პრომილე. 2025-ში კი ავიდა 7.6-ზე. ასეთივე ცუდი ზრდაა 5 წლამდე ასაკის ბავშვებში. იყო 8.6 და 2025 წელს გახდა 9.1 პრომილე. ანუ ყოველ 1000 ბავშვზე გარდაცვლილი. ზემოთ რომ თქვი თითქმის ყოველი მეორე ბავშვია სოციალურად გაჭირებული მეთქი. ეს მონაცემი კიდევ უფრო მძიმეა 1 წლამდე ასაკის ჩვილების შემთხვევაში. ამ ჯგუფში 1 წლამდე სოციალურად დაუცველი 60%-ზე მეტია, უმრავლესობა. ვინც იბადება, სოციალურად დაუცველია ავტომატურად, დაბადებიდან 60%-ზე მეტი. და ამ უბედურებას, როგორც პატრიარქი ამბობს, მეტი ბავშვის გაჩენა უშველის? დავიცი, სოციოლოგია სხვა რამეს ამბობს. აბორტები იქ მცირდება, სადაც სწორი სექსუალური განათლებაა. იმედია პროჭორილელებმა იციან სექსუალური განათლება რას ნიშნავს. წიგნში რო წერია და ბავშვს რო ასწავლი. გოგონასაც და ბიჭსაც. ამ უბედურებაში სამწუხაროდ ლოგიკურია ის სტატისტიკა, რომელსაც კოცის ვერ მალავს. ცოცხლად დაბადებულთა რაოდენობა. 2025 წელს დაიბადა 37,867. ახლა ყურადღებით, 2024 წელთან შედარებით დაიბადა 4.2%-ით ნაკლები ბავშვი. ამ უბედურებაში ლოგიკურად მეჩვენება ისიც, რომ ქვეყნის მოსახლეობის კლებამ 6,452 ადამიანი შეადგინა. სხვაგვარად, თითქმის 6,500 ადამიანით მეტი გარდაიცვალა, ვიდრე დაიბადა. ოღონდ მოიმატა ქორწინებების რიცხვმა და ოდნავ იკლო განქორწინებებმა, რაც ძალიან კარგია, მაგრამ აბსოლუტურ რიცხვებში მაინც კატასტროფა გვაქვს. თბილისში რეგისტრირებულია 6,553 ქორწინება და 4,547 განქორწინება. ესე იგი, 3-დან 2 ოჯახი დაინგრა და კიდევ უფრო მეტი. მიზეზი ბევრია, მაგრამ ადრე თუ ყველაფერს სოციალური და ეკონომიკური ვითარებით ხსნიდნენ, ახალგაზრდებს არ აქვთ ოჯახის რჩენის ფული, სამსახური არ არის და რაღაც ასეთები, რაც ობიექტური სიმართლეა. ახლა დაემატა კიდევ უფრო ობიექტური და კიდევ უფრო საგანგაშო მიზეზი. ახალგაზრდებს ასეთ ქვეყანაში, ასეთ რეჟიმში შვილების გაჩენა და გაზრდა არ უნდათ. მაგრამ ამას ამბიონიდან ალბათ ვეღარ იტყვი, როცა ამხელა ურთიერთობა და გაგებაა. არ ვიცი ისტორიულად რა მომავალი აქვს ოჯახის სიწმინდის დღეს წოდებულ დღესასწაულს, რომელიც სულ თავიდან ვიცით რომ ძალადობასა და ვიღაცებისთვის თავპირის მტრევას დაეფუძნა. შეიძლება შერჩეს წლებს და მერე ყველას დაავიწყდეს საიდან მოდის. ან მე რატომღაც მგონია რომ ისევ დაედება მტვერი როგორც 23 თებერვალს კაცების დღის აღნიშვნას და 7 ნოემბერს სამხედრო აღლუმებს. მაგრამ სანამ არის, უფრო ზუსტად სანამ ბორის რუსი არის და ფსბ სახელმძღვანელოს მიხედვით მოგონილი რაღაცა 17 მაისი აღინიშნება როგორც გლობალური გასტების საფრთხისგან ჩვენი გადარჩენის დღე, მოგვიწევს რეაგირება. და როგორც ჩვენ ვიცით მრავალშვილიანი ოჯახებისგან, მშობლებისგან, თავიდან უფრო რთულია პირველ 3 შვილამდე სირთულეები მეტია და მერე ბევრად კლებულობს სირთულეები და უფრო ადვილია მრავალშვილიანი ოჯახის აღზრდა და გაძღოლა. და ძვირფასოს მებოდადებო ჩვენ ამ ყველაფერზე თუ არ დავფიქრდით, თუ არ გამოასწორეთ ჩვენი დემოგრაფიული მდგომარეობა, თუ არ ვიზრუნეთ ოჯახის განმტკიცებაზე, გადარჩენაზე, შენარჩუნებაზე, ჩვენ გვემუქრება რეალური საშიშროება, რომ ჩვენ მშვენიერ სამოთხესავით ლამას და მშვენიერ ქვეყანაში დამკვიდრდებიან სხვა ხალხები. სულ 3 წამით სადეთ და გვერდიდან შეხედეთ ახლა ამ სულელობებს, რომელთაც უკლებლივ სათავეში გუბერნატორები უდგანან. რატომ? ხოლო რომ მოხსნიან, ჩემი და თქვენი ოჯახების სიწმინდის გარანტები და სიმბოლოები ხდებიან სხვები.
გუბერნატორია ის ფიგურა, რომელიც ცოლის ღალატს გადამაფიქრებინებს, ან ცოლის ცემას, ან მოკლას ბავშვების თანდასწრებით, ან ქალაქის მერი. გინდ რეგიონებში, გინდ თბილისში, ამ პატარა ქვეყანაში, ხო ყველამ ყველასი ყველაფერი ვიცით. როცა იცი რომ აი ვიღაცა ეს კონკრეტული ჩინოვნიკი არატრადიციული სექსუალური ორიენტაციისა და ოჯახის სიწმინდის მარშს უდგა სათავეში. იმიტომ რომ თანამდებობრივად ევალება. იქ რა რჩება სიწმინდისგან. დღესასწაულისგან რა რჩება. როცა იცი რომ აი ეს კონკრეტული ჩინოვნიკი ცოლს საქვეყნო სკანდალებისა და რაღაცა ვარდისფერი კუბოების მიტანის სერვისის გამოყენებით ღალატობს. ახლა კი აი შენს კოლონას სათავეში უდგას და ზიარების რიგშიც პირველია. იქ რა რჩება სიწმინდისგან. მაგრამ პირადად მე მაინც მადლობას ვეუბნები პროჭორილელებს ამ დღის ამ ფორმით აღნიშნვისთვის. იმიტომ რომ საკუთარი ნებით თვალებში გჩრიან თავიანთ სისტემის მთელს მანკიერებას, კომიკურობას, რომლის დანახვაც მე შეიძლება არ მინდოდეს. აი თუ ვიტყუებ თავს რომ ყველაფერი კარგადაა, რომ ქვეყანა სწორი კურსით მიდის, რომ მთავარი არ გამათხო და ევროკავშირისა და ნატოს წევრობას მიგვტომია პატრონი. აი მეც კი ასეთების მოსმენის შემდეგ ნახდა დავფიქრდები. ასპიძის რაიონის სოფელი ოთა. საიდან გაიგეთ ამ დღის შესახებ და რა? როგორ ჩვენ მიმან გითხრა სოფლის გამგებელმა. რო წამოსულიყავით? კი. ვანიდა. რა არის თქვენთვის დღევანდელი დღე ოჯახის სიწმინდის დღე რა არის თქვენთვის? ეს არის მნიშვნელოვანი ყველა ქართველისთვის, რომ თავარია ოჯახი იყოს, ოჯახის სიწმინდე და ღირებულებებზე უნდა იყოს ქართველი ადამიანი დაფუძნებული ყოველთვის. რა არის ეს ღირებულება? არის ღირებულება და ესე იგი თავარი არის, რომ ქალის და მამაკაცის ქორწინება, ოჯახი და სიწმინდე. განსახი ცხოვრება იწყება სუფთა ოჯახიდან, სიწმინდიდან წარმოშვებული. რითი ჩამოხვედით? მარშრუტკით. დაიქირავეს თქვენთვის? არ ვიცი, მარშრუტკა იყო, გითხრათ დავსხდით და ჩამოვედით სოფლიდან. ეს ვიცოდით ოჯახის სიწმინდის დღე, მაგრამ შენმა სოფლის გამგებელმა გამოგვეს მარშრუტკა, რომ მოსულიყავით ამ და trebulობდა არა. ახლა ხვდებით რომ მერებისა და გუბერნატორების ორგანიზებული ზეიმი სახალხო დღესასწაული ნაღდათ არ არის და ხვდებით რომ საჯარო მოხელე ყველაზე დაბალი რანგისაც კი ისეთ მდგომარეობაშია ჩაყენებული რომ კვირა დღეს მისთვის გაუგებარ მარში მონაწილეობის ბრძანების უგულებელყოფაც კი არ შეუძლია და მით უმეტეს მერე ვეღარ ეტყვის უარს განკარგულებას ხმა მისცეს ოჯახიანად თავის უფროს და აი ახლა ხვდებით რატომ ებრძვის ბორის რუსი ყველანაირ დამოუკიდებელ მედიას რომელიც ასეთი მარტივი და ალალი ინტერვიუებით რეჟიმის გამომპალს შიგ თავს გაჩვენებდა. მადლობა სამხრეთის კარიბჭეს, მადლობა ქუთაისის პოსტსა და ყველას ვინც მუშაობს და საკუთარ საქმეს პატიოსნად აკეთებს. პატიოსნად გაჩვენებთ ყველას რა გვჭირს საზეიმო და რა გვჭირს ორი აგურის წასაშენი თავში. ვიღაცის სამკუთხედ თავში. და ეს იყო ვაშე გადაცემა. თენგის გოგოტიშვილის პოდკასტი. გვიყურეთ, მოგვიწონეთ, გამოგვიწერეთ და გამოგვეხმაურეთ. YouTube-ზე, Facebook-ზე, Instagram-ზე და TikTok-ზე. რაც დავდივით, იმაზეც ვაკეთებ და იმაზე მოკლედ დროში. შეიძლება მართლაც ევროპას გავავოცოთ. Поздравляю весь личный состав. კარგი მანევრია ძალიან. Я помню, очень гадаться надо.